პირველმა იუსტიციის სახლმა პირველ სტუმრებს უმასპინძლა. საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ბათუმში სრულიად ახალი კონცეფციით შემუშავებული მომსახურების სისტემა ამუშავდა. იტალიელი არქიტექტორის მიერ დაპროექტებული შენობის უნიკალური ექსტერიერის მიღმა მოქალაქეებისთვის ასეთივე უნიკალური სერვისი იმალება. ფეიერვერკით ბათუმში იუსტიციის სახლის გახსნა და საქართველოს დამოუკიდებლობის დღე აღნიშნეს. ერთი სივრცის პრინციპის მომსახურების სისტემა, მაქსიმალურად გამარტივებული და კომფორტული პროცედურები უკვე ყველასთვის ხელმისაწვდომია. ორიგინალური არქიტექტურის შენობა ქალაქის ცენტრალურ უბანში გაიხსნა და მისი პირველი სტუმარი საქართველოს პრეზიდენტი იყო. მოქალაქეებს უწევდათ სხვადასხვა ჩინოვნიკებთან ზევით-ქვევით სიარული. ამ სისტემამ მოგვცა მაგარი შედეგი და ამას ნებისმიერ მოქალაქე დაადასტურებს, რომელსაც საჯარო და სამოქალაქო რეესში ქონია დაქმე. ახლა ჩვენი მიზანია ბევრად უფრო შორს წავიდეთ და სრულიად ახალ ეტაპზე გადავიყვანოთ ჩვენი რეფორმა. ამ შემთხვევაში ჩვენი ამოცანა არა მარტო კორუფციასთან ბრძოლა, არამედ მოქალაქე და მისი წარმატება. ჩვენი მიზანია ადამიანის აღჭურვა ახალი შესაძლებლობებით და საშუალებებით, რათა მას შეელოს იყოს უფრო წარმატებული. ამიტომ იუსტიციის სახლი უფრო შორს მიდის, ვიდრე არის ერთი საქმის პრინციპი, რომელიც ერთდროს პირველად სწორედ იუსტიციის სამინისტრომ დანერგა. ჩვენი რეფორმების უმთავრესი მიზანია ადამიანის ცხოვრების გამარტივება. ამ შენობის სახით ჩვენ ვხედავთ სახელმწიფოს ახალ იერსახეს, რომელიც 5 ვარსკვლავიან სერვისებს თავაზობს საკუთარ მოქალაქეებს. და რაც თავარია, ხედავთ ახალი საქართველოს ახალ მოქალაქეს, რომელიც არის უფრო მაღალი ეფექტიანობით გამორჩევა, უფრო წარმატებული ადამიანია, რომელიც წარმოადგენს მთელი რეფორმების გვირგვინს და მიზანს. ბათუმის იუსტიციის სახლი უცხოელმა სტუმრებმაც დაათვალიერეს. პირველი ვიზიტორი აზერბაიჯანის იუსტიციის მინისტრი იყო. გიორგი ვაშაძემ ფაკრატ მამადოვს მოქალაქეებისთვის გათვალისწინებული სერვისები დეტალურად გააცნო. ჩვენს ქვეყნებს ისტორიულად კეთილმეზობლური ურთიერთობები აკავშირებს. მიხარია, რომ დამოუკიდებულება კიდევ უფრო ძლიერდება დამოუკიდებელი სახელმწიფოს პირობებში, რაც პირველ რიგში ჩვენი პრეზიდენტების დამსახურება. უკვე ტრადიციად იქცა, რომ ასეთი მნიშვნელოვანი თარიღები ახალი ობიექტების გახსნით აღინიშნება. ეს ულამაზესი შენობა ნამდვილად ხვალინდელი მომავლის დღეა ჩვენს ცხოვრებაში. მათთვის ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი, განსხვავებულია და ვფიქრობთ, რომ მსგავსი დელეგაციები ჩვენ გვეყოლება არაერთი. იუსტიციის სახლის გახსნის საზეიმო ცერემონიაში მთავრობის წევრები, უცხოელი სტუმრები და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებიც მონაწილეობდნენ. ძალიან ბევრ დროს პარგავდით ისეთ ჩვენი სიტყვებით რო ვთქვათ უაზრო პროცედურებით და უაზრო ბიუროკრატიით. ეს შენობა არ არის მარტო არქიტექტურულად ლამაზი, ასევე ფუნქციურად. საჯაროდ არის გამოცხადებული სააუქციონები, რომელიც წარდება საქართველოში და ბათუმში და დროზე არ არის, ეს არის ხელმისაწვდომობა. ყველა სერვისი, ყველა მომსახურება იქნება ერთ ადგილას, ერთ სივრცეში და რაც თავარია, ეს სახლი მომსახურებასთან ერთად ალამაზებს ჩვენს ქალაქსაც. ასეთი ლამაზი სახლები ყველაფერ გვიმრავლოს და ბევრი ქონდეს. ამ შენობაში არის 3 სართული დათმობილი ჩვენი ოფისისთვის და ჩვენ ამდენად გვიამაყება, რომ არაჩვეულებრივ ქალაქში გამოიძებნა ესეთი მშვენიერი შენობა საქართველოს პროკურატურაში. იტალიელი არქიტექტორის მიგელე დე ლუკის მიერ დაპროექტებულ ორიგინალურ შენობაში მუშაობას დღეიდან შეუდგნენ.